ჭანჭანიძე ცხოველთა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე გვიერთდება თემაზე სასაუბროთ, როგორია ევროპული გამოცდილება და როგორ შეგვიძლია პრობლემას ოპტიმალურად ვებრძოლოთ. ქაბეტონი თინათინ გვყავს Skype-ში. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობთ. დიდი მადლობა რომ ხართ ეს. პირველ რიგში ალბათ უნდა კითხოთ, რამდენად რეალურია ის საფრთხე, რომლის შესახებაც ლაპარაკობდა მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი. როდესაც თვითმართველობას ეხება ეს საკითხი და თვითმართველობის მოგვარებელია. ახლა ერთი უნდა ვიცოდეთ, რომ ძაღლი და კატა ეს არის კომპანიონი ცხოველი, ანუ ცხოველი, რომელიც ცხოვრობს ადამიანთან ერთად, ამიტომ ის რომ დასახლებული პუნქტებისკენ გადაადგილდებიან ისინი და ფაქტია იმ სეზონზე, როდესაც საკვები ნაკლებია სხვაგან, გზის პირას, რესტორნებთან, ისინი მივლენ უფრო ჭიდრო დასახლებულ ტერიტორიაზე, არაფერი გასაკვირი ამაში არ არის. ამიტომ ნუ ჩავთვლით, რომ რაღაც არაბუნებრივი ხდება. ისიც მაგრამ როდესაც საფრთხე ექნება მოსახლეობას და არის იმის შიში, რომ შეიძლება მოხდეს მათი დაკვენა, პლუს ამას ჩვენ მოსახლეობამ გითხრა, რომ მათ არანაირი აცრები არ აქვს გაკეთებული, ამ დროს რა უნდა მოიქმედოს მოსახლეობამ? ეს არის ძალიან ცუდი, რომ ეს ძაღლები არ არის სტერილიზებული, აცრილი და არ აქვს საჭდე ყურზე. მე ერთადერთი რა მიკვირს, რამდენიმე წლის წინ ბათუმში შესანიშნავად იყო ეს პრობლემა მოგვარებული. ბათუმში გადაადგილდებოდნენ სტერილიზებული, ვაქცინირებული ძაღლები და ეს ძაღლები არ ქმნიდნენ პრობლემას მოსახლეობისთვის. მე არ ვიცი რა მომენტში დაიკარგა ეს მეხსიერება, სულ რამდენიმე წლის გამოცდილება და რატომ დაანება ყველამ თავი ამ მეთოდს. ეს არის ერთადერთი მეთოდი, რომელსაც ყველა, აბსოლუტურად ყველა ორგანიზაცია უკეთებს, როგორც ნუ როგორ ვითხრათ, წესია ესეთი. ქალბატონ თეატრის გავსი ტიპის სამკლაო საყურეებით და ძაღლები ბათუმში აქტიურად ხდება, ანუ ეს პროგრამა მოქმედებს ბათუმში. ჩვენ ახლა კონკრეტული შემთხვევა გქონდა ჩაქვის ტერიტორიაზე. საინტერესო, აი მოსახლეობას რომ მივცეთ ჩევები, როდესაც ანუ მსგავსი ტიპის დასახლებაში, როგორც ჩვენ ახლა სიუჟეტში გქონდა, რა უნდა მოიმოქმედოს მოსახლეობამ? გარდა იმისა, რომ უნდა მიმართოს მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას და კომპეტენტურ ადამიანებს, სხვა რა შეიძლება ამ დროს მოიმოქმედოს იქ ყოფა მოსახლეობა? მინდა გითხრათ პირველი, რომ დიდი თავშესაფრები, ეს არანაირად არ არის გამოსავალი და ეს არის ფუჭი ხების ხარჯვა. თავშესაფარი მხოლოდ და მხოლოდ იმ ფუნქციას უნდა ასრულებდეს, რომ მან შევიდეს ცხოველი, გასტერილდეს, აიცრას და უკან დეს იქ, სადაც იქნა მისი აყვანა. ანუ ეს არის ევროპული გამოცდილება, ეხლა თქვენ რასაც ამბობთ, თუ საქართველოსის მოქმედებს სადმე რომელიმე ქალაქში მსგავსი ტიპის დამოკიდებულება ცხოველების მიმართ. წესით და რიგით ჩვენ ქალაქში ეს უნდა მოქმედებდეს. მართალი გითხრათ, თბილისის მერიას მთლად არ აქვს ეს ზუსტად განსაზღვრული. ცოტა უფრო მეცადინებენ, ვიდრე საჭიროა და ძალიან ბევრი რამეა შესაძლებელი, მაგრამ მეთოდი ეს არის. სხვა მეთოდი ევროპისგან შეუძლებელია დღეს მოდიოდეს რამე რჩევის სახით. ეს არის აღიარებული მეთოდი და ყველა ვინაიდან ეს მუნიციპალიტეტებს ეხება, ჩვენ შეტანილი გვაქვს კანონ პროექტი პარლამენტში და დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს კანონ პროექტი დამტკიცდება და ეს მეთოდი მთელი საქართველოს ქნება. თქვენ ახსენეთ, რომ მატანტალა ძაღლები ძირითადად ზამთარში აქტიურდებიან, მაგრამ მოდით ვისაუბროთ ზოგადად, თუ არის საქართველოში საფრთხე, ძალიან ისეთი მასიური საფრთხე, რომ ამაზე ძალიან მკაცრად იმუშაოს სახელმწიფო ორგანოებმა, რომ ეს საფრთხე რეალურია და მატანტალა ძაღლებს აუცილებლად ჭირდება დიდი ყურადღების მიქცევა. თუ არის ესეთი საფრთხე საქართველოში, ჩვენ ვალდებულებები გაგვაჩნია ევროპის წინაშე. პირველ რიგში მოვექცებთ ცხოველებს ისე, რომ მათ არ ვავნოთ. კეთილდღეობა ცხოველების პირველი, რაც გაწერილია ევროპის რეკომენდაციებში. ამიტომ ის მეთოდები, რომლებსაც დღეს იყენებენ საქართველოში თვითმართველობებში, არის
პირდაპირი დარღვევა 259 მუხლის. ამიტომ პირველი რაც უნდა გააკეთონ თვითმართველობებმა, შეიმუშავონ გეგმა, როგორ განახორციელებენ. თქვენ კანონ პროექტი ახსენეთ, რომლის ინიცირებასაც აპირებთ, აი რა შეიძლება, რა მოგვარდება ამ კანონ პროექტით, ის ინიცირებასაც თქვენ აპირებთ და თქვენი ორგანიზაცია. ის კანონ პროექტი პირველი რასაც ითვალისწინებს, ეს არის კომპანიონი ცხოველების კეთილდღეობის დაცვა, კეთილდღეობის პირობების დაცვა, მეორე პოპულაციის მართვა, ზუსტად ის რომ ზედმეტი იმ რაოდენობაზე მეტი ცხოველია კომპანიონი, ვიდრე მათ შეიძლება პატრონი ყავდათ და საბოლოო მიზანი არის ის რომ ყველას ყავდეს პატრონი, რომელიც მას მოუვლის ისე როგორც სტანდარტია.